საინტერესო მომენტს ავაწყდი. სავარაუდოდ იქ მუსიკოსი რეპეტიციას გადის. არავის არ შეუშალოს ხელი. ხო, ან მოგრავს სადმე და ახლა რეპეტიციას გადის, ან უბრალოდ ემზადება ამავე სასტუმროში გამოსასვლელად. ჩემო ბატონო, აქედან ვერ ხედავ რა ინსტრუმენტია სამწუხაროდ. აი სამწუხაროდ ვერ ხედავ რა სასულე ინსტრუმენტია, მაგრამ საყვირია თუ კლარნეტი თუ ვერ ხედავ რა არის, ჩემსკენ არის ზურგით. აი ასეთ რამეებსაც ნახავთ ბაზმში. უსურვოთ ამ მუსიკოს წარმატებები, ერთმა ხელი მოუმართოს.